არჩილ ხაბაძის თანამდებობიდან წასვლის შესახებ აქტიურად საუბრობენ სწორედ ამ გარემოების გათვალისწინებით. უმაღლესი საბჭოს დეპუტატების ნაწილისთვის, მათ შორის ოპოზიციური ფრთიდანაც, აჭარის მთავრობის თავმჯდომარის იმპიჩმენტის თემამ აქტუალობა დაკარგა. ამ საკითხზე ხვალ რიგარეშეს ხდომაზე უნდა იმსჯელონ. მოვა თუ არა სისრულეში ნაციონალური მოძრაობის მიერ წამოწყებული ინიციატივა. რიგარეშეს ხდომამდე ერთი დღით ადრე დეპუტატებმა იმპიჩმენტის საკითხზე ბიუროს ხდომაზე იმსჯელეს. აჭარის მთავრობის უნდობლობის საკითხის ხვალინდელი რიგარეშეს ხდომის დღის წესრიგში შეტანას ხმაური მოყვა ბიუროს ხდომაზე. საკითხი არც დღევანდელი ბიუროს ხდომის დღის წესრიგში აღმოჩნდა, რამაც დეპუტატების ნაწილი დააბნია. არა, არ დავაზუსტოთ ასეთი მძიმე საკითხი გადის. ბატონო, მე საერთოდ ვფიქრობ, რომ ამ საკითხს ხელი ხო არ შეუშალო მეთქი, იმიტომ რომ აღარ მინდა არავის ლამზმა თუ მიდის ეს ოჯახაშენებული წავიდეს საერთოდ არ მინდა ეს. მიდის, მიდის, მიდიკო. ხო, არ მინდა ეს კითხვის საერთოდ. დამოუკიდებელმა დეპუტატმა მედია ვასაძემ დღეს კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ არჩილ ხაბაძე უახლოეს დღეებში თანამდებობის დატოვებას საკუთარი განცხადების საფუძველზე გეგმავს. ამიტომაც გადაწყვიტა ხვალინდელ ხდომაზე დაინდოს და მის წინააღმდეგ არ გამოვიდეს. ჩემთვის ცნობილია ის, რომ ის აპირებს 6-7 რიცხვისთვის თანამდებობიდან გადაყანებაზე განცხადების გაკეთებას. მარწმუნებენ, რომ ეს არის რეალური და მე მაქვს გარკვეულწილად ქონდა მასთან კომუნიკაცია და თავადაც ადასტურებს ამას. გამომდინარე აღნიშნულიდან მე ჩემს სათქმელს სხვა დროსაც მოვახერხებ და ამ დროისთვის ვაპირებ, რომ გარკვეულწილად დავზოგო. თუ მიდის ადამიანი, მას უკვე ზედმეტი არ სჭირდება, სავარაუდოდ არ მივიღებ მონაწილეობას, ესაა ჩემი ბოლო პასუხი. პეტრე ზამბახიძე ირწმუნება, რომ არჩილ ხაბაძის მიერ თანამდებობის დატოვების საკითხი რეგიონში ყოფილი თავმჯდომარის დაბრუნება მათ გააქტიურა. გადაყენების საკითხი დაკავშირებულია იმასთან, რომ ჩამოვიდა აჭარაში მთავრობის თავმჯდომარე ყოფილი და ვარშავამდე ჩამოსვლის შემდეგ ქართული ოცნება ჩავარდა უმძიმეს მდგომარეობაში. კენჭისყრაში მონაწილეობას აპირებს, თუმცა პოზიციის დაფიქსირებისგან კენჭისყრამდე თავს იკავებს ფრაქცია თანასწორობის თავმჯდომარე. საკითხი მზად გვაქვს, რომ კენჭისყრაში მივიღოთ მონაწილეობა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს კიდევ ერთხელ მოტივი იქნება იმისა, რომ გავიაროთ კონსულტაცია სესიამდე. მართველ გუნდში ადასტურებენ, რომ არჩილ ხაბაძის გადადგომაზე საუბარი მიმდინარეობს, თუმცა ხდომაზე საკითხის დაყენებას კრახისთვის განწირულს უწოდებენ. ხვალინდელი დღე არის მთავარი, რომ ღირსეულად თუ მიდის, ღირსეულად უნდა წავიდეს ბატონი არჩილი. რას ნიშნავს ეს ღირსეულად? ამიტომ იმპიჩმენტით ნაციონალურმა მოძრაობამ ვერ უნდა შეძლოს ხაბაძის გადაყენება. ეს ხმები არ არსებობს ფიზიკურად. შესაბამისად, ეს თავიდანვე მტარშობილი იდეა იყო. მოწვევა არ არის გათვალისწინებული არც რეგლამენტით და არც კანონით. აჭარის მთავრობის იმპიჩმენტის პროცედურის დასრულება საკანონმდებლო ორგანოში 14 დეპუტატის მხარდაჭერას სჭირდება. რიგარეშეს სესია აჭარის უმაღლეს საბჭოში ხვალ 12 საათზეა ჩანიშნული.